ხდება მაშინ, როდესაც თქვენი პირადი ცხოვრება იმდენად საჯაროა, რომ შეყვარებულთან ერთად წესიერად ბარშიც ვერ შესულხართ, რადა თქვენი ნებისმიერი ნაბიჯი საყოველთაო განსჯის და ჭორაობის თემა ხდება. ამას უკვე კარგახანია შალვა რამიშვილი მიეჩვია. ექსცენტრიული ჟურნალისტის პირად ცხოვრებაზე ჯერ კიდევ მაშინ ალაპარაკდნენ, რაც მის ოჯახურ ცხოვრებაში ბზარი მესამე პირის გამო გაჩნდა. გასულ წელს შალვა მეუღლეს დაშორდა და ჟურნალისტებმა მაშინვე მისი და სუხიშვილების პიარ მენეჯერის ხატია ეგიზაშვილის ურთიერთობების შესახებ დაიწყეს წერა. მოკლედ ეს ამბავი საიდუმლოს აღარავისთვის წარმოადგენდა, თუმცა თუ წყვილი ურთიერთობების დაკანონებას აპირებდა, ვერავინ წარმოვიდგენდით. შალვამ და ხატიამ ჯვარი 2 ნოემბერს ანჩის ხატის ეკლესიაში დაიწერეს. მოგვიანებით კი ბედნიერი დღე მეგობრების წრეში რესტორანშიც აღნიშნეს. რაც შეეხება ჟურნალისტს, არაა გამორიცხული, რომ ის ახალი პრეზიდენტის პიარ სამსახურშიც ვიხილოთ. თუმცა ამ ინფორმაციას თავად შალვა რამიშვილი ჯერჯერობით არ ადასტურებს. იმას, რომ ბოლო დროს ოჯახის შექმნა ქართველ ცნობილ სახეებში ბევრმა გადაწყვიტა, ყვითელ გვერდებზე თეთრკაბიანი ფოტოების სიმრავლეც მოწმობს. ერთ-ერთი ყველაზე დიდი მითქმა-მოთქმის საგანი ლელა მებურიშვილის გათხოვება გახდა. მსახიობი ურთიერთობებს კარგახნის განმავლობაში ასაიდუმლოებდა, თუმცა მისი და პარლამენტარი დავით საგანელიძის ძმისშვილის, ბაჩო საგანელიძის სიყვარულის შესახებ ცნობილი აგვისტოში გახდა. მას მერე ლელას პირადი ცხოვრების შესახებ შეკითხვებს არაერთი მედია საშუალება უსვამდა, თუმცა მსახიობი კონკრეტულს არაფერს ამბობდა. ხოდა ცოტა ხნის წინ მისი ქორწილის შესახებ საზოგადოებამ ინტერნეტის მეშვეობით შეიტყო. ლელამ და ბაჩომ ჯვარი მეგობრების წრეში დაიწერეს და შემდეგ თაფლობის თვეზე პარიზში გაფრინდნენ. მათი ქორწილის ამსახველი ფოტოები კი სოციალურ ქსელში თავად ლელამ რამოდენიმე დღის წინ გამოაქვეყნა. ლელა ულამაზესია, პატარძალ სადა მოკლე თეთრი კაბაცვია და თავს ულამაზესი ყვავილებიანი თავსაბურავი უმშვენებს. წყვილი ქორწილს ერთ-ერთ რესტორანში აღნიშნავს და ტრადიციისამებრ ტორტთან ერთად საზეიმოდ მარილში ჩადებულ თევზსაც ჭრის. რას უნდა ნიშნავდეს ახლად დაქორწინებული წყვილის მხრიდან ეს ჟესტი, ვერ გეტყვით, მაგრამ ვერც ორიგინალობას დავუკარგავთ. მოკლედ ამ ეტაპზე ისინი ერთობლივი ცხოვრების პირველი პერიოდით ტკბებიან და ჩვენც დიდად აღარ შევაწუხებთ.